night in my dreams I see you, I feel you. Na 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 na, go on. გამარჯობა. გაგიმარჯოს. რა კაი ის არის ზღვაია რა. ამგებით მგზავრობ ხო შენ ეს? რა ქვია სახელი? როუზი. რაი? როუზი. როუზი. რა ჩანთება როუზ? ვარდს ნიშნავს ინგლისურად. ვარდი არის ინგლისურად. რა ვარი კაი სახელი დოგურქმევია, შეხედე? ქეხარ ყვავილივით გოგო და მე ვიფიქრე ეს ყველაზე კაი ყვავილი რაც არის. ვარდი, როუზი და აქ ეს. აბა ხა ანწლიროდე ერქვია შენ. შენ რა ქვია? მე ჯეკი. ჯეკი. ხო, ათლა გადასარევი არც ეს არის, მაგრამ 10 ილოს არ ჯობია. ხატვარი ვარ მე. ხატვარი ხარ. რა, ხატა ვაგე რა ხო, ხატა. აქ გაქვს ნახატები? კი, მაჩვენე. და გაინტერესა. დამათვარიალებიე. კი. ე შეხედე, მე იცოდე. ე? ესე რა არის? ეს არის თამილას ძროხა, ხო რომ ეიგო. შეხედე. რა კაი ძროხა ყოლია. ეიცადე? ე, შეხედე, ბაბუა ჩემი. რომელია ბაბუა? ეს არის ბაბუა ჩემი, ე, თავის ბოლო პანაშვიდი. ე. ოი რას? ო, აგერ დავხატ. აი არის. კი, ერთი აზრი მომივიდა ახლა. რა აზრი მაგივიდა? ამ არის საოცარი სილამაზის პატრონი ხარ, ასეთი საოცარი სხეული გაქვს ხო და მინდა რომ ეს ხელით უხრელი სილამაზე ვაქციო უკვტავებად და თუ ამ სემნებას დაგხატავ. დამხატავ? კი, დამხატავ. დავიხადო. ეიცადე? კაი, მიდი. რანაირად დავდგებით ხარ? გაჩერდი, გამამხედი აქ. ასე. გაჩერდი არ გეინძრე? შიო, გეინძერი ახლა. დევი მახსოვე მე, ე? ასე აგერა. ე? დედა, რა მაინტერესებს ძალიან, მაჩუქე. ე, შეხედე, ა. კაი, მე მერე მაჩუქე, არ დაგავიწყდეს. რა კაი არის, გამხიარული რაც ხო შენთან ერთად. მე? ამეწონე. აგერ ეს ჩემი ბლოკნოტი. კაი. გინდა ისი რა ქვია? რა? რაც ხარ იმასნა? რა? განახო? მაგარი რაღაცაი? კი. იმხელა არის უშველებელი. ხო. კი. დედა. ხო მოგწონს ისი? გაშალე ხელები და თვალები დახუჭე. აა. არ მოგიღიტინებ გოგო, რა იყო? არ მოგიღიტინებ? არ მოგიღიტინებ, არა, გაშალე ხელები თვალები დახუჭე. ასე? ზესტაფონო. ზესტაფონო. ასე. მიაპობდა გემი უკიდეგანო ზღვას, ბოროტი ტალღების ტყლაშუნს, თოლიების წივწივი ერწმოდა. არ დავაბოტებ ჩემ გარე გემზე გარდიგარდმო. არა, მიჯო, დოურე გოგო. ვინ არის ეგ კაცი? ესე კაპიტანი არის. კაპიტანი არის? კი. გამარჯობა. გაგიმარჯობ, გზავრებო. კაპიტანი ვარ, რა მეტყობა ბოცმანი. დიდი პატივი არის ჩემთვის. ო. რა, რა ხერა უშველებელი გემი არის. მეგეწონა? მამეწონა ძალიან. დიდი კი არის, კი. არ არის ცომგომოცლი აჭარული ხაჭაპურივითი. კი, დიდი არის. აბა. არის, კი. აბა. ე, მიდის, მიაპოვს, მიცურავენ, მოცე. ე, დედა რა არის ესე? დედა რა მხელა ხამსიები მოყვებიან ბიჭო? რა არის გოგო, ხამსი არის ეს გოგო? აა. დააკვირდა ის ხამსი არის. აბა რა არის ღორჯოი? ღორჯო თავი არ ამიახლა მაგ. ეს გოგო დელფინი არის ეგ, დელფინი. ხო მოგწონს ისი? ზღვაი? კი, მომწონს. ე, ვერ მოვასწენ თვალს, იმხელა არის უშველებელი. ხო. კი. დედა. გინდა ისი რა ქვია? რა? რაც ხარ იმასნა? რა? განახო? მაგარი რაღაცაი? კი. მინდა. აგერა დადექი ახლა, მოდი, დადექი აგერა. ასე დადექი. ასე. კი, ასე დადექი. ხო, მერე რა ვქნა? თვალები დახუჭე. ასე? ხო. ე, უღრე. ე, გაახილი ახლა. რა არის? რა არის გოგო? რა არის? შემოდივალ ისევე, დახუჭე თვალები, ხელები გაშალე. ე, უღრე ახლა. ე, უღრე ახლა, დაფე გაფრინდე, გაახილე თვალები. ე. რა არის? რა გოგო, ვინ არის ეს? ჩამიღარა ეს მაშინ ოკეანეში ეს სიყვარული რა მიქნა ესე? ბატონო კაპიტანო, ერთი კითხვა მაქვს. ისი რა ქვია? ეს ახლა კი არის ამ ხელებელა უშველებელა გემი, მაგრამ მუსამრთხო თუ არა? რაი? რა უშველებელა ოკეანეში ვართ, მიგასლებინები სადაც არ ჩანს არაფერი და არის უსაფრთხო ეგ გემი? ჩავა იგანა თავის საშიშლების ადგილას. გედერი ესე? რას ლაპარაკობ შენ? რა არა, როგორ უსაფრთხო იგი არა? რას ლაპარაკობ შენ? დაგენიძლეები თუ კი ნახსამია, დაუყვეთ, ყვირილე ვიყოთ. ყვირილე ჭიშურა იქნება თუ ძუსა თუ რიკოთულა. ავნაირიგები თუ ნახო ზამია შენ. ერთი ახლა ბარდუბნელებს რო ყავთ იგი ბორანი. იგი თუ შეედრება თავისი გრანდიოზულობით ამას თუ არა. დანარჩენი ზოს. ეს რა არის? რა არის? რამე ემართება აქითქე. რა ხელა რაც ხამოდის? რა არის? აიზბერგია ეს? ვიგო მიეცით ვიცხავ სიგნალი. კიდო გაბუჭებული ხარ. მე თქვენ რამდენ ხან მიქნები სიგნალი მე? აიზბერგი არის, აიზბერგი. რა არის? გიმამი რა გიძმობი? ჩვენსკენ. რა არის აიზბერგი მითხარი? აიზბერგი არის ყივნარი, დიდი ყივნარი. ყივნაი. დედა რა გახდა? ოიმე! ვაიმე! ოიმე! როუზ მე მომკიდე ხელი საიდან მიშავე ჯერ? საიდან რაც ხაქენი? რა რაღაცაი. ვაიმე დედა! რა მინდოდა გების გამინდა დარვიჯექი ტრაილერზე შედის ორიგამი გამომბოდა. ურა ჯავაბდი ახლა ამ ყინვაში აგანა. რა არის ეს ეგანა? შუაზე გახლეჩილი გემი ოკეანის ფსკერზე დაეშვა. უიმედოდ დარჩენილი ჯეკი და როუზი ყინულივით ცივ წყალში ტივტივებდნენ. დედა რანაირად ცივად ვაიმე დედა რანაირად ცივად ბიჭო. რა ხარ? როუზ მე რო ვარ ტერი გეყოლოს ისე. ფეხებს ვერ გავგრძნობ. ფეხებს ვერ გავგრძნობ? არა. დაგიმუჟდა ეტყობა გლახად გედო სადმე. რა დამიმუჟდა გოგო წყალი არის იმნაირი ყივნასავით რომ მამები ყვა ფეხები. მამის მიერ როუზ. ხო. ჩემო სიყვარულო. ნუ გაშინია შენ. ამით იტივტივე, ორივეს ვერ გაგვიძლევს ესე ხო და. აგერ ახლა ეს მაქვს საბროძუნოი, დეიდო ესე. ხო და ჩავერავ ამაში მასველები რომ გამოჩნდებიან და ხო. ხო და მოგაქცევენ ყურადღებას ხო და. მოგაქცევენ ყურადღებას. ხო და მე რა ვარც ვატყობ ხო ახლა? ხო. დევეშვები ასე ფსკერისკენ ისე. იმ გემს გავყვები ხო და. მაგრამ ერთი რამე იცოდე. ხო. შენთან გატარებული ეს რამდენიმე ღამე სიცოცხლის ბოლომდე არ დამავიწყდება. სიცოცხლის ბოლომდე არ დაგავიწყდება? არ დამავიწყდება. რა დაგავიწყებს 15 წუთი დაგრჩა და. ხო, მაგ სიტყვებით გულგამწფარი ეშვები ახლა ფსკერზე რო. აი, არ გაწყვინოთ, აი, გევიხუმრე. წევედი ახლა. წახვედი ჯერ. ჯეკმა სამუდამოდ დაიდო ბინა ატლანტის ოკეანის ფსკერზე, ხოლო როუზი მაშველებმა გადაარჩინეს. არის ადარა ვინმე ცოცხალი? არ არის. არის ვინმე ცოცხალი? არ არის. ახლა. არ ვიყავი მადანა. ასეთია ჩემი ცხოვრების ყველაზე ბედნიერი და ყველაზე უბედური დღე ჩემს ცხოვრებაში. ვიდობით ჯეკ.